მოგესალმებით ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში პოლიტიკური ნაწილის გადმოცემა უკვე დავასრულეთ. თვენახევრის მანძილზე როგორც მოგეხსენება ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა უფლის სახელით გაბრწყინებული საქართველოს ორი პირობითი ნაწილისგან შედგება. ერთი ეს არის საქართველოს სულიერი მისიის ესე იგი თემატიკის მომცველი ნაწილი და მეორე პოლიტიკური თემატიკა არის, რომელიც მთლიანობაში 9 პუნქტისაგან არის აგებული და ითვალისწინებს დღეს არსებული მართლობითი სისტემის ძირეულ ცვლილებას. ეს ცვლილება ემყარება შემდეგ პუნქტების განხორციელებას. ჩვენი საზრით აუცილებელია ესე იგი სამართლებრივი შეფასება მიეცეს დეკემბრიანის მოვლენებს, პოლიტიკურად შეფასდეს ესე იგი შევარდნაძის დანაშაულებრივი რეჟიმი, პოლიტიკურად შეფასდეს სააკაშვილი, ჟვანია ბურჯანაძისა და ბაქრაძის მიერ დამყარებული პოლიტიკური რეჟიმი და აი ამ ასე ვთქვათ სამართლებრივი შეფასების ბაზაზე დაინიშნოს ახალი რიგარის საპარლამენტო არჩევნები. მეორე პუნქტი ჩვენი ამ პოლიტიკური ნაწილისა, რომელიც უკვე გადავეცით მოსახლეობას, ითვალისწინებს საქართველოში სახელმწიფო რელიგიად, ესე იგი მართლმადიდებლობის გამოცხადებას თავისი ასე ვთქვათ სტრუქტურული ცვლილებების გათვალისწინებით, რომლის მეშვეობითაც რომელზე დაყრდნობითაც პარლამენტი უნდა იქნეს აგებული ორპალატიან სისტემაზე, ერთი ცენტრი ესე იგი წარმომადგენლობითი პალატის უნდა იყოს თბილისში, მეორე ცენტრი ამ მხარეთა პალატისა უნდა იყოს ქუთაისში და პარალელურად აღმასრულებელი სტრუქტურის რეორგანიზაცია უნდა მოხდეს და არა ორ პიროვნებას შორის იყოს, ორ ესე იგი სტრუქტურას შორის იყოს განაწილებული აღმასრულებელი სტრუქტურა, როგორც არის დღეს პრეზიდენტსა და პრემიერს შორის, არამედ პრემიერის ინსტიტუტი საერთოდ უნდა გაუქმდეს და აღმასრულებელი სტრუქტურის მთელი ვერტიკალი უნდა დაექვემდებაროს ესე იგი პრეზიდენტის ინსტიტუტს. შემდეგი ნაბიჯი ჩვენი პოლიტიკური პროგრამისა, რომელიც უკვე გადავეცით მოსახლეობას, ითვალისწინებს ესე იგი ჩვენი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გარანტორის ძებნას არა ესე იგი რომელიმე სამხედრო ბლოკში გაერთიანებაში, არამედ მუდმივ სამხედრო ნეიტრალიტეტის კურსის აღებაში. შემდეგი ნაბიჯი, მომდევნო ნაბიჯი პოლიტიკური პროგრამისა გახლავთ, რომ ესე იგი იმ რეგიონში, რომელსაც კავკასია ჰქვია, უნდა ჩამოყალიბდეს ახალი საერთაშორისო რეგიონალური ორგანიზაცია კავკასია მშვიდობის სახლი, რომელშიც გაერთიანებული ხუთივე სახელმწიფო ერთობლივად იმუშავებს იმისათვის, რომ აქ არსებული ცხელი კონფლიქტები დარეგულირდეს. და ესე იგი ორი პუნქტი კიდე ჩვენი ამ პროგრამისა ითვალისწინებს დღეს არსებული აფხაზეთიდან დევნილი უმაღლესი საბჭო სტრუქტურის რეორგანიზაციას და ესე იგი საპარლამენტო და არასაპარლამენტო ძალებს შორის ურთიერთობისა და თანამშრომლობის ახალი მექანიზმის მოძიებას. აი ეს გახლავთ იმ მედლის ერთი მხარე პოლიტიკური პროგრამისა, რომელიც ჩვენ უკვე გავაცანით მოსახლეობას და დაახლოებით თვენახევრის მანძილზე, ესე იგი აგვისტო-სექტემბრის თვეში. დღეიდან ჩვენ გვინდა მოსახლეობას გავაცნოთ ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამით გათვალისწინებული ის ნაწილი, რომელიც მთლიანობაში საქართველოს სულიერ მისიას შეისწავლის და საქართველოს სულიერი მისიის გადმოცემა შეეცდება მოსახლეობისთვის. ეს თემატიკა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ესე იგი ჩვენი საზრით თუ არ მოხერხდა ესე იგი დარღვეული სულიერი ცნობიერების გასწორება, ვიდრე არ მოხდება დარღვეული სულიერი ცნობიერების გასწორება, მანამდე ფიზიკური პროცესების მოგვარებას ესე იგი არავითარი შანსი არ არსებობს, რომ ფიზიკური პრობლემები მოგვარდეს. აი ჩვენი ეს პოლიტიკური ნაწილი ითვალისწინებდა სწორედ ამ ფიზიკურ პლანში გადასაწვრილი პრობლემების ჩამონათვალს, რომელსაც ესე იგი საპრეზიდენტო პროგრამის ეს ნაწილი მოიცავდა და ეხლა გვინდა შევთავაზოთ მოსახლეობას დღეიდან 1 ოქტომბრიდან ვიდრე არჩევნებამდე დარჩენილ დროში მთლიანად მხოლოდ ამ თემატიკას გავაცნობთ ესე იგი მოსახლეობას, რომელიც ეფუძნება შემდეგს. ესე იგი ივანე ზოსიმე მე-10 საუკუნის ქართული ძეგლის შემქმნელი ასე ბრძანებს: დამარხულ არს ენაი ქართული დღემდე მეორე მოსვლისა მისისა საწამებლად, რაით ამითა ენითა ეუწყოს ყველა ენასაო. მასადამე ივანე ზოსიმეს მიერ განსაზღვრული ამ დებულებით გვეუწყება, რომ ქართველ ერს საქართველოს რაღაც განსაკუთრებული მისია აქვს, რომელიც მდგომარეობს მეორედ უფალი იესო ქრისტეს მობრძანების წინარე დროის დადგომის დადასტურებაში. და აი
ჩვენი საზრით აი ეს ყველაფერი ის რასაც ჩვენს თვალწინ მიმდინარე მოვლენები ქვია გვიდასტურებს იმას რომ დღეს კაცობრიობა ცხოვრობს სწორედ იმ დროის მონაკვეთი რომელიც უნდა დამთავრდეს მეორე უფალი იესო ქრისტეს გაცხადებით და აი ამ დრომდე ესე იგი აუცილებელია ქართველ ერს ეუწყოს და ეცნობს სწორედ ამ მოვლენის აი ამ უდიდესი მოვლენის მოახლოების წინარე დროის ჟამის რომელსაც ბოლო ჟამი ქვია დადგომის თაობაზე ამიტომ უპირველეს ყოვლისა უნდა გავარკვიოთ თუ ესე იგი რა შინაარსობრივი დატვირთვა აქვს იმას რასაც მეორე მოსulis არსი ქვია მოგეხსენებათ თქვენ რომ ადამიანი როდესაც ესე იგი ბიბლიის მიხედვით დაბადებაში ასეა მოცემული ესე იგი შექმნა ღმერთმა კაცი და იქვე იძახის რომ ესე იგი მიწის მტვერისაგან შექმნა და ჩაბერა მასში სიცოცხლის სუნთქვა. ანუ ადამიანი ორი პირობითი არსისგან შემდგარია გვეუბნება ბიბლია, ეს არის სულისა და ხორცის ერთობა. და მას შემდეგ რაც 60-დან გამოძევება მოხდა ადამიანისა და ევასი, მას შემდეგ ხრწნადი ხორცის ტყვეობაში მყოფი კაცობრიობა ელის კვლავ 64-ში დაბრუნების დროის დადგომას. აი ეს მეორედ მოსვლისეული ეტაპი, რომელიც უფალი იესო ქრისტეს გაცხადებითა და განკითხვის დღით დამთავრდება, სწორედ აი ამ ესე იგი 64-ისეული ეტაპში დადგომას ითვალისწინებს. აი ნახეთ როგორ არის მითითებული მეორედ მოსვლასთან დაკავშირებით ბიბლიაში გადმოცემული ინფორმაცია, რომელიც ასე ჟღერს. განკითხვის დღე იქნება დასასრული ამ დრო ჟამისა და დასაბამი მომავალი უკვდავებისა. როცა გაივლის ხრწნადი, მოისპობას სიამპარტავნი, ამოიკვეთება ურწმუნოება, გაძლიერდება სამართალი და ამოწყენდება ჭეშმარიტება. მასადამე განკითხვის დღეს ბიბლიის მიხედვით ეს ის დატვირთვა, როდესაც ჩვენი სხეული, რომელიც მარადიულია და უკვდავი, რომელიც მოკვდავ სხეულშია გამოკეტილი, აი ამ მოკვდავ სხეულში გამოკეტის დრო მთავრდება და მარადიული სული შეიძენს მარადიულ სხეულს. სწორედ ამას ქვია სასუფეველის ძიებად, ასე ვთქვათ, განსაზღვრული, ასე ვთქვათ, არიაში ყოფნა და აი ეს მონაკვეთი ესე იგი პავლე მოციქულის მიხედვით ესე იგი შემდეგნაირად არის ფორმულირებული რომელზეც მთლიანად არის აგებული ესე იგი ქრისტიანული მსოფლმხედველობა კერძოდ რა მაგრამ გეტყვით ზმანო რომ ხორცი და სისხლი ვერ დაიმკვიდრებს ღვთის სასუფეველს. აჰა გეტყვით თქვენ საიდუმლოს, ყველანი როდი მოკვდებით, მაგრამ ყველანი შევიცვლებით. ერთ წამში თვალის დახამხავებაში, როდესაც დაირგვინებს უკანასკნელი საყვირი, რადგანაც დაირგვინებს და ეს ხრწნადი უხრწნელით შეიცვლება. მასადამე, აი ეს განკითხვისეული დროითი დადგომის თვალსაზრისით, ეს შინაარსი ეფუძნება იმ არსობრივი, ასე ვთქვათ, იმ გარემოს არსობრივ ცვლილებას, ესე იგი, რომელსაც ხრწნად გარემოში ყოფნა ქვია. დღეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ცნობიერება დამყარებულია სამ პირობით მონაკვეთზე. ეს არის დაიბადა, გაიზარდა, ესე იგი, მოკვდა. აი ამ პრინციპზე აგებული მთელი, ასე ვთქვათ, ჩვენი სისტემა. ამას ესე იგი ბიბლიის მიხედვით დროში დაქვემდებარებული ყოფა ქვია და ბიბლია იქვე აკონკრეტებს რომ აღარ იქნება დრო, ანუ მარადისობაში გადასვლის თვალსაზრისით დროის ფაქტორი გამორიცხულია და აი სწორედ ამ მარადიული სულისთვის, მარადიული ხორცთან ერთობის თვალსაზრისით აი ეს სასუფეველის ძეებად შერაცხულთა საცხოვრისი არეალი სწორედ ამ შინაარსით იქნება ესე იგი დატვირთული და აი ამ კუთხით და ამ შინაარსით ესე იგი მსოფლიოში არსებობს ორი ერი, რომელსაც აი ეს განსაკუთრებული ფუნქცია აქვს, ეს არის ებრაელი ერი და ქართველი ერი, რომელსაც უფალი იესო ქრისტესთან მიმართებაში მისი პირველად მოსulis არსი იყო ის რომ მაცხვარი უნდა განკაცებულიყო ისრაელის მიწაზე იქ ემოღვაწევა და დაეტოვებია ჩვენთვის ის ცნობიერება რასაც ქრისტიანული ცნობიერება ქვია და ამით ებრაელმა ერმა ასე ვთქვათ დაასრულა თავისი მისიის შესრულება. მეორედ მოსulis ჟამს ქართველ ერს განსაკუთრებული მისია გვაქვს, ისე მსგავსად ესე იგი ებრაელი ერისა ჩვენს წიაღშიც ხდება ის პროცესები რომელი პროცესებიც ადასტურებს სწორედ მეორედ მოსulis წინარე დროის დადგომას. და აქვე უნდა ითქვას, რომ ესე იგი ბოლო ჟამში მოგეხსენება თქვენ საქართველოს ესე იგი ქართული ლექსი ასეთი ორ ზღვა შუა ძველთაგანვე საომარი იყო ლელო, ის გადარჩა და სახელად ეწოდება საქართველო. აი ეს ორ ზღვა შუა მომხდარა ესე იგი მდებარე არეალი დღეს არის გადაქცეული, ასე ვთქვათ, დადებითი და უარყოფითი ძალების, ასე ვთქვათ, შერკინების არეალად არის გადაქცეული და ეს არეალი
ექვემდებარება და ეფუძნება სწორედ იმას, რასაც ესე იგი სულში მიმდინარე პროცესები ქვია, კეთილისა და ბოროტის დაპირისპირება ქვია. და აი ამ კეთილისა და ბოროტის დაპირისპირების ფონზე წარმართული ისტორია, რომელიც ბიბლიაშია გადმოცემული, ადასტურებს სწორედ მეორედ მოსვლის წინარე დროის დადგომას. ამ თვალსაზრისით საქართველოში აი ამ 20-25 წლის მანძილზე არ მომხდარა არც ერთი მოვლენა, რომელიც წინასწარ ნაუწყები არ ყოფილიყოს ბიბლიაში და ამ წინასწარ ნაუწყების აცხადების დროში არ გვეცხოვროს ჩვენ. ამ ეტაპზე ჩვენ დღეისათვის ესე იგი ზოგადად გეტყვით ამის თაობაზე და თუ ღმერთი ინებებს და თითოეული ესე იგი ამ მონაკვეთს ცალკე გავხსნით, მაგრამ ამ პროცესის ესე იგი სათავე ეს არის დაახლოებით ის დროითი მონაკვეთი, რასაც ესე იგი 70 წელიწადი ჩრდილოეთი მეფისტყვი, ანუ რუსეთის ათეისტური ესე იგი სახელმწიფო წყობაში ყოფა ქვია. ამის შემდეგ მოდის გამსახურდია შევარდნაძის, სააკაშვილის, ივანიშვილის პერიოდი და ეს ყველაფერი წინასწარ ნაუწყები როგორც ხარით გადმოცემულია ბიბლიაში და დაფიქსირებულია. მაგრამ ვიდრე აი ამ შინაარს და ამ თემატიკას ასე ვთქვათ გავხსნიდეთ, უნდა ითქვას, რომ რატომ არის ქართველი ერი გამორჩეული, ასე ვთქვათ, სხვა ერისაგან რითი არის ის გამორჩეული, ვთქვათ, რატომ უნდა ატარებდეს ის იმ ფუნქციას, იმ უდიდეს მისიას, რასაც მეორე მოსვლის წინარე დროის დადგომა ქვია. ჩვენი საზრით, ესე იგი, აი იმ შინაარსით, რომელ შინაარსაც ამ შემთხვევაში ჩვენ გადმოგცემდით, მინდა ასეთი, ესე იგი, სამი მონაკვეთი გავიხსენოთ. პირველი ეს არის ფსალმუნი, 99 ფსალმუნში, ესე იგი, ვკითხულობთ. უკუნითი უკუნისამდე შენახარ ღმერთი, კაცს დააბრუნებ ხრწნადობისათვის და ეტყვი, დაბრუნდი ძენო ადამიანო. მეორე მონაკვეთი, რომელიც აი ამ შინაარსში მოცემულია ის, რომ ესე იგი ღმერთთან მიმართებაში მითითებულია, რომ ადამიანის სულის დაბრუნება ხდება თითქოს რაღაც განმეორებით ხრწნად გარემოში. და აი ამას, ესე იგი ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა სწორედ აი ამ მონაკვეთით გვინდა დავიწყოთ საქართველოს სულიერ მისიაზე საუბარი. ამას ესე იგი ის საიდუმლო ქვია, რომელიც უკანასკნელ ხანებში უნდა გაცხადდეს, ბიბლიის მიხედვით არ არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაცხადესო და ეს საიდუმლო ემყარება დღემდე მართლმადიდებელ სამყაროში და ქრისტიანულ სამყაროში ტაბუირებულ თემას, დღემდე ჩაბუდებულ იმ თემატიკას, რომელსაც პირობითად ესე იგი რეინკარნაციის არსი ქვია. აი სწორედ 99 ფსალმუნი სწორედ ამას უსვავს ხას, რომ ესე იგი კაც დააბრუნებ ხრწნადობისათვის, ეს არის იმ არსის გადმოცემა, რომელი არსაც, ესე იგი სულის განმეორებითი, ასე ვთქვათ, მოვლინება ქვია. და აი ამ სულის განმეორებითი მოვლინების თაობაზე, ვიდრე მაცხოვრისეულ ნათქვამს სიტყვებში გახსენებდეთ, მანამდე, ესე იგი მესამე ეზრაში დაფიქსირებული ასეთი ფრაზა გვინდა ამოვიკითხოთ, რომ დედის საშოში ისახება სხეული და შენ ანიჭებ მას, ესე იგი ნაკუთებს, ისახება ცეცხლსა და წყალში და ესე იგი შენი ქმნილება 9 თვეს უძლებს შენი ქმნილება, ესე იგი საშოში ჩამოყალიბებას. და ეხლა იძახის უკვე რა შინაარსზე მოდის ეს. თავად ის რაც ინახება და ისიც რაც ინახავს, ორივე შენახული იქნება, ხოლო შენახულს ოდესღაც ხელახლა მიიღებს საშო ყველაფერს რაც მასში რათა აღორძინდეს. მასადამე აქ ესე იგი გადმოცემულია ის შინაარსი და ის არსი, რასაც ქვია მეორედ მოსვლის მთავარი ამოსავალი წერტილი და ეს არის რეინკარნაციის არსის გახსნა. ანუ ის რაც ინახავს, ანუ დედის სხეული და რასაც ინახავს, ორივენი შენახული იქნება და ორივეს მას ხელახლა მიიღებს საშო რათა ხელახლა დაიბადოს. და ბოლოს მაცხოვრისეული ნათქვამი, როდესაც ის მოწაფეებს ეუნება, გარშემოკრეფილ მოწაფეებს, რომ თქვენ, რომლებიც გამომყევით მე, მეორედ შობისას ჩემთან ერთად დასხდებით, ესე იგი 12 ტომის განსჭად. აი ეს მეორედ შობის არსი, სწორედ აი ამ რეინკარნაციის პრინციპიდან გამომდინარე, სწორედ ამ შინაარსის მატარებელია, რასაც სულის განმეორებითი ხორჩესმა ქმია და მთავარი არსი აი ამ ყველაფრისა გახლავთ ის, რომ აი ეს რეინკარნირებული სულები, ყველა დადებითი თუ არ ყოფითი სულები დღეს სწორედ იმ არეალში არიან, თქვათ, განივთებულები, დაბადებულები და მოღვაწეობენ, რომელსაც აი ორ ზღვას შუა არსებული პროცესი ქვია. და
მთელი ბიბლიის ის მონაკვეთი, რომლითაც დასტურდება უფლის მეორედ მოსვლის წინარე დროის დადგომა, არც მეტი, არც ნაკლები არის ამ ორი დადებითი და უარყოფითი ძალების ჭიდილის ისტორია. აი ეს ჩვენი ჭიდილის ისტორია იწყება, ესე იგი, ათეისტური წყობის დამყარებიდან, გრძელდება გამსახურდია შევარდნაძის, სააკაშვილისა და ივანიშვილის პროცესებით. მასადამე, აი ეს ბოლოჟამის დადგომის მისია ქართველ ერს აი ამ ცნობიერებიდან მომდინარე სწორედ იმიტომაც აქვს, რომ აი ეს პროცესები, რომლებიცაც ამ დადებითი და უარყოფითი ძალების რეინკარნირებული სულების ურთიერთჭიდილს ასახული, აი ეს პროცესები მათი ისტორიის ამსახველია ბიბლიაში დაფიქსირებული მინიშნებები, რომლებიცაც გვიდასტურდება, რომ დღეს ბოლო ჟამში ჩვენ ცხოვრობთ. ამდენად აი ეს მონაკვეთი, რომელიც დღეს გვინდოდა, ესე იგი, გვინდა დავასრულოთ იმ შინაარსით და იმ თემატიკით, რასაც ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამის პირველი ნაწილი, ეროვნულ-რელიგიური ნაწილი ითვალისწინებს და რასაც მთლიანობაში საქართველოს სულიერი მისიას მოიცავს. საქართველოს სულიერი მისიაა ის, რომ ამ ტერიტორიაზეა, ესე იგი, განივთებული, ამ ტერიტორიაზე მიმდინარეობს დღეს ბოროტებისა და კეთილის ჭიდილი და ამ ტერიტორიაზე მიმდინარე აი ამ პროცესების ამსახველი ისტორიით გაჯერებულია ბიბლია სხვადასხვა მინიშნებებით და ეს ყველა ნიშანი ადასტურებს, რომ დღეს უფალი იესო ქრისტეს გაცხადების წინარე დროის ჟამში ვცხოვრობთ. მიმდინარე არჩევნებს, რომელსაც საპრეზიდენტო არჩევნები ქვია, არა მარტო ფიზიკური მნიშვნელობა აქვს, არამედ სულიერი თვალსაზრისით აქვს უდიდესი დატვირთვა და აი ამ დროს გაკეთებული არჩევანი, აი ამ დროს, ასე ვთქვათ, მოსახლეობის მიერ გაკეთებული არჩევანისთვის, ჩვენ სწორედ აი ამ მინიშნებებიდან მომდინარე ორ პირობით ეტაპად ავაგეთ ჩვენი საპრეზიდენტო პროგრამა, პოლიტიკური ნაწილი მათ უკვე გავაცანით და ჯერი ახლა დგება აი ამ, ესე იგი, რელიგიური ნაწილის გადმოცემაზე, რომლის ერთი ნაწილის, ასე ვთქვათ, პირობითი დასაწყისის თაობაზე დღეს გესაუბრეთ. თუ ღმერთი ინებებს მომავალ შეხვედრიდან, ასე ვთქვათ, ისევ ბრიფინგის სახით და ისევ შეხვედრის სახით, ჩვენ შევეცდებით აი თითოეული იმ მოვლენის გადმოცემას, რომელიც აქ მოღვაწე პირების ისტორიას შეიცავს, მეთქი გითხარით თავში და ესე იგი, რომელიც დაფიქსირებულია ბიბლიაში. ბიბლიაში მიმდინარე პროცესები პასუხს სცემს არა მარტო დეკემერიანობაში 91-92 წლებში მომხდარ მოვლენებს, არამედ ის იძლევა პასუხს თუნდაც დღეს, ესე იგი, შიდა ქართლში დვანში მიმდინარე, ასე ვთქვათ, აი იმ პროცესებთან, რასაც მცოცავი ანექსია და ესე იგი საზღვრის დაფიქსირება ქვია და ბიბლია ასევე მოიცავს და პასუხს უბრალოდ ბიბლიაში არის მითითებული, თუ როგორ განვითარდება ჩვენს თვალწინ მიმდინარე პროცესები, მათ შორის მოსალოდნელი საპრეზიდენტო არჩევნები. მისი შედეგები ბიბლიაში ასევეა დაფიქსირებული, ჩვენი უბრალოდ დამსახურება ის არის, რომ ჩვენ ვიცით სად წერია ეს და მეტი არაფერი, თორე პირადად ამ შემთხვევაში ჩვენი ფუნქცია გახლავთ მხოლოდ ამ ინფორმაციის თქვენამდე მოტანა, რომლითაც, ასე ვთქვათ, გვინდა დავიწყოთ ჩვენი საპრეზიდენტო კამპანიის აი ეს მეორე მონაკვეთი, რომელსაც საქართველოს სულიერი მისიის არსის მოსახლეობისთვის გადმოცემა ქვია.